მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Roblox Free for Life. ეხლა მე განახებთ თუ როგორ უნდა გავიპაროთ ძალიან ადვილად და როგორ უნდა გახდეთ კრიმინალები. ეხლა ეს კი იცით რომ შეგიძლია ისინი მოკლა და მიხვდით. აი ეხლა აქ ვჯდებით რა. იქით დანაჩნდება უმრავლესობამ უნდა იცოდეს და აქ ჩაგუჩი. ა? ავგუსტმა ორივე აღება დაგვასწრო რა. და აბა ველოდებით ჩაგუჩი. აჰა. მივდივართ. კარები გაგვიღონ. ფუ შენი დამძრეული მაქვს უკაცრავად. აი, ბოდიშით გაციებული ვარ, იმიტომ ვერ ვდევდი დიდ ხანს ვიდეოებს და წავედით. აი. მივდივართ. და გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი რა. დამწინია ბიჭო ჩემი არაფერი არაფერი. ხო, კარგ ვიდეოებს ვდებ რა. ცოტა ბევრ ისა subscribe-ზე ავიდე მინდა და მალე ვლოგსაც შემოგთავაზებთ. ჩვენ სკოლის ეზოში გადავიღებთ, ან მეორე სმენა ვარ და ან დასაწყისში გადავიღებ, ან სკოლიდან რომ გამოვალ მაშინ. იო, მივდივართ. ვინც არ იცით ჩაკუზა როგორ არის, ც ს ნ დააჭიროს. ც ჩაკუზა, ისევ ც-ს დააჭირი ადგებო და ფ დარტყმა. აი ესე ჩავხტი, წავედით. წავედით, წავედით, წავედით. ოპლა რაღაც. წავედით ეს. აქ არის პოლიცია რა. მივდივართ. ნახე, რამდენი კრიმინალია 1 2 3 4 5 7. პოლიცია 7 იქნება. უშ. აი ეხლა გამოიარეთ, აჰა, ამ ნაცვლს, ამ ნაცვლს რო გაცდებით, უკვე თქვენ კრიმინალი ხართ და ისე მოიკალით თავი რა. რო მოიკლავ თავს, ეგრევე კრიმინალში გაგაჩენთ. ამ გელკი 1 2 3. ვისაც უნდა ჩემთან ერთად თამაში, ისა რა ქვია, დამიმატოს მგელკი 1 2 3 მაწერია Roblox-ში, ისედაც იცით. ეს ხო. პოლიციაა ეს არა. ავიღეთ აკა და ეხლა მივდივართ. ცოტა ხანი კიდე გავერთობი რაღაც. კიდე არის ერთი მაგარი ადგილი, მაგრამ ერთი საჭმელები სადაც არის, ხო იცი რა? ხო იცით? აი გასასვლელი რომ არის, შიგნით შესასვლელი სამზარეულო საუთ რომ არის, მანდ ბუხრები რომ არის, მარცხენა ბუხარში რო შეხვიდე კიბეებია და შეგიძლია გამოიპარო, მაგრამ ის გინდა ქეი ქარდი ან პოლიციამ უნდა გაგიღოს და პოლიციამ რო გაგიღოს მერე თვითონაც დაინახავს გზას და ქეი ქარდი დატოვა? არა. ძალიან კარგი თამაშია ეს. შემდეგ გადავიღებ ბუბა გეიმერთან, ისა ბუბასთან ერთად და შეიძლება Shadow Glitch H-თანაც გადავიღო. Shadow Glitch-ი თითქმის ჩემი მეგობარია რა. მაგის მეზობელი არის ჩემი კლასელი. აი შენი ფუი ძლივსაო ეს. ესე უნდა გაიაროთ. იქით არ გაიაროთ რა შუაში, თორე შევარ. მიდიხარ. აი ახლავე განახეთ. ეს პოლიცია არა. აი ეს არის. შეგიძლია შეიპარო. აჰა. ეს აი ეს კარები უნდა გავიღო. მერე შეხვალ შენ თვითონ. პირველად აღმოვაჩინე მეც.. თან ეხლა ორივე კი არ შევამოწმე, ცაცია ვარ და ჩემ მარცხენა ხელს ვენდე და ხვდებოდი. აბა ეხლა დავაცხად პოლიციელებს. ვინ არის? ე შენი არ ვარ, ჩემი ძმა. აი ეს არის მაგარი ადგილი, აქედან ხო გამოდიან პოლიციელები. აი ჯავსაქვით. აა მოიცადეთ. დატოვა? Fuck yes. არის. ქეიქარდიც დატოვა. ეს უნდა იყოს ქეიქარდი. ახლა ცოტა ხანი გავერთობით რა, ცოტა ხანი კიდე. არ მინდა რომ ძალიან პატარა ვიდეო იყოს თორე. რა ვიცი, 10 წუთზე მეც ვერ ქაჩავს რა ბიჭო. გთხოვთ დამიწერეთ კომენტარებში რომელი ისა გადამღები ისა აპარატი, აუ, რომელი გადამღები ისა გაქაჩავს 10 წუთზე მეტ. ბანდიკამი მაქვს გადმოწერილი და უნდა დარეგისტრირდე და მე კიდე ვერ ვრეგისტრირდები რა. უნდა შეიყვანო ეს, ადე აქ. ფულს დააწვევი და ორ ტყავას. ფულს რო დააწვევ შეიძლება შეგიძლია შინიანებიც მოკლე. ეტყობა იმან არ იცის. მოვკალი, დავბრინე. მოვკალი. Oh my god. Fuck you, man. ვსიო, შევდივარ პოლიციელებში. დღეს ვაი, what the fuck? ო, სიცოცხლე მაინც. კარგი მეგობრებო, დღეს მე ამით გემშვიდობებით და შევხვდები რომ ხვალაც დავტოვეთ ნახვამდის. და გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო. ნახვამდის. Oh yeah baby.